ვანო მერაბიშვილი ავერსის კლინიკაში გადაიყვანეს როგორია შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის ჯანმრთელობის მდგომარეობა. სააფთიაქო ნარკომანიის საქმე, სასამართლო სამედიცინო რეგულირების სააგენტოს ხელმძღვანელისთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე მსჯელობს. თბილისის ქუჩებში ახალი დიზაინის ტაქსები გამოჩნდება, რა საკითხებს განიხილავენ მერიაში მთავრობის ხტომაზე. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე, ახალ ამბებს მარიამ ვაშაძე გაგაცნობთ. ყოფილი პრემიერი და შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო მერაბიშვილი ავერსის კლინიკაში გამოკვლევების ჩასატარებლად გადაიყვანეს. ამის შესახებ ინფორმაცია პირველ არხს კლინიკაში, ასევე სპეციალურ პენიტენციურ სამსახურში დაუდასტურეს. ადგილზე იმყოფება ჩვენი ჟურნალისტი ნოდარ ჩაჩუა. ნოდარ, დეტალებს და ბოლო ინფორმაციას ველით შენგან. მარიამ, ბოლო ინფორმაციით ვანო მერაბიშვილი უკვე გადაყვანილია მატროსოვის ციხეში. იგი აქ ბადრაგის თანხლებით დღეს დილით 7 საათიდან იქნა მოყვანილი და მას საკმაოდ ვრცელი გამოკვლევები, საკმაოდ ვრცელია ის სია, რომლის შესახებაც, ანუ რომელიც რასთან დაკავშირებითაც მას გამოკვლევები ჩაუტარდა. სულ ცოტა ხნის წინ ავერსის კლინიკაში ამასთან დაკავშირებით გაკეთდა კომენტარი. როგორც კლინიკაში აცხადებენ, მათთვის უცნობია ის დიაგნოზი, თუ რა დიაგნოზთან დაკავშირებით უტარდება მას გამოკვლევები, ვინაიდან სია გამოკვლევებთან თუ რასთან დაკავშირებით უნდა ჩატარებოდა მას გამოკვლევები ავერსის კლინიკაში. თავად სასჯელ ახსრულების სამინისტრომ გადაუგზავნა ავერსის კლინიკას ჯერ კიდევ გუშინ საღამოს, ხოლო დღეს დილიდან კი უკვე შინაგან საქმეთა და ყოფილ პრემიერ-მინისტრს მსჯავრდებულ ვანო მერაბიშვილს გამოკვლევები ჩაუტარდა. როგორც ავერსის კლინიკაში აცხადებენ, ხვალ უკვე ცნობილი გახდება იმ გამოკვლევების პასუხები, რომელიც ჩაუტარდა ვანო მერაბიშვილს. დეტალურად აღწერა ავერსის კლინიკის წარმომადგენელმა იმ გამოკვლევების ნუსხა, რომლითაც ვანო მერაბიშვილი დღეს გადმოყვანილი იყო კლინიკაში. როგორც თავად ავერსის კლინიკის წარმომადგენელი აცხადებს, აღნიშნული გადმოყვანა კლინიკაში არ ყოფილა განპირობებული ვანო მერაბიშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის დამძიმებით. ეს იყო უბრალოდ გამოკვლევების შედეგად და ეს ჩატარდა თავად სასჯელ ახსრულების სამინისტროს პენიტენციალური სისტემის მოთხოვნით. მადლობ ნოდარ ჩაჩუა მოგვაწოდა ბოლო ინფორმაცია პირდაპირ ეთერში. სააფთიაქო ნარკომანიის საქმეზე დაკავებული სამედიცინო რეგულირების სააგენტოს ხელმძღვანელისთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე სასამართლო მსჯელობს. ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზე ჯანდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსანი და უკანონო სამეწარმეო საქმიანობაში ჩართული 5 მოქალაქე 24 სექტემბერს დააკავეს. თევნა ხუბულავაა განავრცობს თემას, ახლა ღია ეთერში, თევნა გისმენთ. უკვე ცნობილია, როგორც მთავარი საგამოძიებო უწყების, ასევე დაცვის მხარის პოზიცია აღკვეთი ღონისძიების შეფარდებასთან დაკავშირებით. მთავარი საგამოძიებო უწყება ითხოვს, რომ სხდომაზე ყველა ბრალდებულს 6-ვე დაკავებულს შეეფარდოს ყველაზე მძიმე აღკვეთის ღონისძიების ფორმა, ანუ პატიმრობა. რაც შეეხება დაცვის მხარეს, ისინი აცხადებენ, რომ ყველა დაკავებული თავს მიიჩნევს უდანაშაულოდ და შესაბამისად ისინი დააყენებენ პოზიციას, რომ ისინი დატოვონ აღკვეთი ღონისძიების გარეშე, ან უკიდურეს შემთხვევაში ისინი მოითხოვენ, რომ გირავს სანაცვლოდ მოხდეს დაკავებულების გათავისუფლება. ჩვენ დღეს რამდენიმე ბრალდებულის ადვოკატს ვესაუბრეთ, მათ შორის ვესაუბრეთ სხდომის დაწყებამდე გია თვალავაძის ადვოკატს, რომელიც აცხადებს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი მიიჩნევს თავს უდანაშაულოდ. გარდა ამისა, ჩვენ მას ვკითხეთ იმ საქმის მასალებზე, რის საფუძვლადაც პროკურატურა ბრალად ძდებს ამ პირებს, ამ შემთხვევაში გია თვალავაძეს უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას, მასთან ერთად დაკავებულ 5 პირს კი უკანონო სამეწარმეო საქმიანობას. ადვოკატები განმარტავენ, რომ საქმეში მტკიცებულებების სახით არსებობს აუდიო ჩანაწერები, თუმცა მათი თქმით, მათთვის ამ აუდიო ჩანაწერების ავთენტურობის საკითხი ამ დროისათვის დასადგენია. ვინაიდან ჩემი დაცვის ქვეშ მყოფები არ აღიარებენ მრავალწარდგენილ ქმედებას, აქედან გამომდინარე ჩვენი პოზიცია იქნება ისეთი, რომ არ იქნეს არანაირი სახის, არ უნდა იყოს არანაირი სახის აღკვეთის ღონისძიება გამოყენებული, მაგრამ ალტერნატივის სახით, რა თქმა უნდა, შევთავაზებთ გირაოს. ეს არ ხდება პირველად, ხო? აქ ინტერესები გადაიკვეთა ვიღაცის და ხდება მხოლოდ და მხოლოდ ფსიქოტროპული მედიკამენტები არსებობა უგეცებოდა. კი ბატონო, მაგას მომფე ეს იყო, არის და იქნება. ეს გახლავთ ნაკლებად ძიმე დანაშაული, ზუსტად მაგას მომფე. და ნაკლებად ძიმე დანაშაული აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობით არ შემოგვიდა და არც განჩინებები არ გამოაქვთ. დაკავების თაობა. მას აუდიო ჩანაწერებში თქვენებს. კი ბატონო, ფიგურით. საკონტროლო შესყიდვა მასზე განახორციელეს. კი ბატონო, იყო საკონტროლო შესყიდვა.
დაახლოებით 1 საათში სავარაუდოდ მას შემდეგ რაც ორივე მხარე, როგორც მთავარი საგამოძიებო უწყება და ასევე დაცვის მხარე დააყენებენ სხდომაზე საკუთარ შუამდგომლობებს და ჩამოყალიბებენ პოზიციებს, უკვე გახდება ცნობილი თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე აღკვეთი ღონისძიების შეფარდებასთან დაკავშირებით. შეგახსენებთ, რომ ამ დროისათვის იმართება 6 პირის ბრალდების საქმეზე სხდომა, რომელზეც უნდა იმსჯელონ აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე. მე ასევე შეგახსენებთ, რომ გუშინ წინ მოხდა ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სამსახურის ხელმძღვანელის გია თვალავაძის დაკავება, მას ბრალად ედება უფლებამოსილების ბროდად გამოყენება. გამოძიების ინფორმაციით, მას ჰქონდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყნის მასშტაბით ათეულობით აფთიაქში ხდებოდა ფსიქოტროპული მედიკამენტების უკანონო რეალიზაცია და ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით არ ჰქონდა შესაბამისი რეაგირება. მასთან ერთად დაკავებულ პირებს კი ბრალად ედებათ უკანონო სამეწარმეო საქმიანობა. მადლობ თეონა სასამართლოდან თეონა ხუბულავა საუბრობდა. მთავარი პროკურატურა პალიტრა მედიას სტამბაში შეფასე კოლორპაკში უწყების წარმომადგენლების შესვლასა და ფინანსური დოკუმენტაციის მოთხოვნის მიზეზებზე განცხადებას ავრცელებსაც. განმარტებულია, რომ მოკვლევა საჯარო მოხელეთა მიერ სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით სახელმწიფოს კუთვნილი დიდი ოდენობით თანხების შესაძლო გაფლანგვის ფაქტებთან დაკავშირებით მიმდინარეობს. ოფიციალური ინფორმაციით შეფასე კოლორპაკმა აწარმოეს საქართველოში სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 2014 წლის 15 დეკემბერს გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე $1,600,000 ამერიკული დოლარის ოდენობის კრედიტი მიიღო, რომლის წლიური საპროცენტო განაკვეთის თანადაფინანსება 2 წლის განმავლობაში სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხორციელდებოდა. ამ წუთებში რუსთავის საქალაქო სასამართლოში გენერალ სამსონ ქუთათელაძის მკვლელობის ბრალდებით დაკავებული გიორგი ჭანტურიას საქმეზე წინა სასამართლოს ხდომა მიმდინარეობს. ჭანტურიას გამოძიება განზრახ მკვლელობას და ცეცხლსროლი იარაღის მართსაწინააღმდეგო შეძენა შენახვას ტარებას ედავება. ჭანტურია 7 აგვისტოს ღამე დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით ის 15 იანვარს რუსთავში ეგრეთ წოდებული სამბოლის ბაზრის ადმინისტრაციულ შენობაში გენერალ სამსონ ქუთათელაძესთან ერთად შევიდა, რომელთანაც მას დიდი ხნის განმავლობაში დაპირისპირება ჰქონდა. უწყების ცნობით შენობაში ბრალდებულსა და ქუთათელაძეს შორის ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით მოხდა შელაპარაკება, რის შემდეგაც ბრალდებულმა ცეცხლსროლი იარაღიდან სამსონ ქუთათელაძეს რამდენიმე ჭრილობა მიაყენა და შენობა დატოვა. ქუთათელაძე მიყენებული ჭრილობების შედეგად ადგილზევე გარდაიცვალა, ამიტომ დაკავებული კი ბრალს არ აღიარებს. გამოძიება მისი მამის საცხოვრებელი სახლიდან იარაღი და საბრძოლო მასალაც ამოიღო. წინა სასამართლოს ხდომაზე ჩვენ დავაყენებთ შუამდგომლობას გიორგი ჭანტურიას აღკვეთის ღონისძიების გაუქმების თაობაზე. მოგეხსენებათ, რომ გიორგი ჭანტურია არც ერთ ეტაპზე არ მიმალვია გამოძიებას, უამრავჯერ გამოცხადდა დაკითხვებზე, მათ შორის ის იყო სრულიად უსამართლოდ, უკანონოდ და დაუსაბუთებლად დაკავებული და ეს იანვრის თვეში ხდება და გათავისუფლების შემდეგ საქართველოს ტერიტორიიდან რამდენჯერაც გავიდა უკანონო ბრუნდებოდა. თბილისის მერიაში დედაქალაქის მთავრობის ხდომა გაიმართა. კახაკალაძემ ყურადღება რამდენიმე საკითხზე გაამახვილა, მათ შორის იყო ინფრასტრუქტურული სამუშაოები. მისი თქმით, კონკრეტული კომპანიები საკუთარი ვალდებულებების შესრულებას დათქმულ ვადაში ვერ ახერხებენ. ამასთან დღეს მერმა დედაქალაქის ქუჩებში ახალი დიზაინის ტაქსების გამოჩენაც დაანონსა. მარიამ სეთურიძე ჩაგვერთვება დეტალებით. ღია ეთერში მარიამ გისმენთ. მარიამ, ასე გამოიყურება ის ტაქსები, რომლებიც დედაქალაქის ქუჩებში 2019 წლის 1 ოქტომბრიდან გამოჩნდებიან. ამის შესახებ დღეს განცხადება დედაქალაქის მერმა მთავრობის ხდომაზე გააკეთა. კახიკალაძის თქმით, ტაქსები, რომლებიც ლიცენზიას მიიღებენ, მოუწევთ შესაბამისი კრიტერიუმების დაკმაყოფილება, რაც გულისხმობს იმას, რომ მათი ავტომობილი უნდა იყოს თეთრი ფერის და 4-კარიანი, ასევე მათ შესაძლებლობა ექნებათ, რომ საკუთარ ავტომობილზე განათავსონ რეკლამა და ამით მიიღონ დამატებითი შემოსავალი, ასევე მერმა თქვა ისიც, რომ აღნიშნულ ტაქსებს ექნებათ შესაძლებლობა იმის, რომ ისარგებლონ უფასო საპარკინგო სივრცით, ასე რომ კახიკალაძემ მოუწოდა ტაქსის მძღოლებს, რომ აღნიშნული ლიცენზია მათ რაც შეიძლება სწრაფად მიიღონ. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც დღეს დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე ისაუბრა თბილისის მერმა, ეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს. მისი განმარტებით უზნაძის ქუჩაზე დღეს არის საკმაოდ მძიმე მდგომარეობა, იქიდან გამომდინარე, რომ ერთ-ერთი კომპანია ვერ ასრულებს მასზე დაკისრებულ მოვალეობას. შესაბამისად, დედაქალაქის მერმა შესაბამის სამსახურს მოუწოდა, რომ დაინტერესდეს აღნიშნული საკითხით და დღესვე დაიბაროს აღნიშნული კომპანია თბილისის მერიაში და დააწესოს მათზე კონკრეტული სანქციები. რა სანქციები იქნება, ეს ჯერჯერობით უცნობია, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ აღნიშნულ კომპანიასთან თბილისის მერიამ კონტრაქტით შეწყვეტოს. ეს არის ქალაქის ცენტრი. ჩუღურეთის რაიონში უზნაძის ქუჩა, რომელიც უკვე აი ასეთ მდგომარეობაშია
გადათხრილი, დაწყებული 1 აგვისტოდან თუ არ ვცდები, გადათხრილი, მიტოვებული. ეს არის ჩემთვის კატეგორიულად მიუღებელი. ეს დამოკიდებულება. მე არ ვიცი. ასეთი კომპანიები მგონია რომ საერთოდ არ უნდა იღებდნენ მონაწილეობას ინფრასტრუქტურულ სამუშაოებში. და ირაკლი მე მინდა დაგავალო რომ დაიბარო ეს კომპანია და მოეთხოვოს შესაბამისი პასუხი. მინდა სატრანსპორტო პოლიტიკას შევეხო და ტაქსების ლიცენზირების თემას დაუბრუნდე. თუ რა პრივილეგიები ექნებათ ლიცენზიის მქონე ტაქსის მძღოლებს, ესე იგი ქალაქში გამოიყოფა სპეციალური ადგილები პარკირებისთვის, მათთვის, რომელიც იქნება უფასო. გარდა ამისა, მათ საკუთარ ავტომობილებზე ექნებათ გამოყოფილი კონკრეტული ადგილები, სადაც შესაძლებელი იქნება რეკლამის განთავსება და რა თქმა უნდა, იქედან შემოსული თანხა იქნება მათი პირადი საკუთრება. გარდა ამისა, მანათობელი ტაქსის, რომელსაც დაამზადებს დედაქალაქის მერია, მათ გადაეცემათ უფასოდ. კახიკალაძე დღეს დიღმის ტყეპარკის განვითარების საკითხსაც შეეხო, მან კიდევ ერთხელ მოუწოდა იმ ადამიანებს, რომლებიც აღნიშნულ ტერიტორიაზე ფლობენ კონკრეტულ მიწებს, რომ ჩაერთონ მერიასთან მოლაპარაკებებში, რათა მოხდეს ამ ადგილმონაცვლეობა აღნიშნული ტერიტორიების ან მერიის მხრიდან მათი შესყიდვა. დღეს მკაფიოდ განმარტა კახიკალაძემ, რომ ვერც ერთი ადამიანი, რომელიც ფლობს კონკრეტულ ტერიტორიას დიღმის ტყეპარკში, ვერ მოახერხებს, რომ ამ ტერიტორიაზე რაიმე ინფრასტრუქტურული სამუშაოები აწარმოოს. ასევე დღეს მერმა ისაუბრა ვაკის პარკის რეაბილიტაციასთან დაკავშირებითაც და უპასუხა იმ გარკვეულ კითხვებს, რომლებიც კონკურსის გარშემო გაჩნდა. მერის განმარტებით, კონკურსი, რომელიც მერიამ გამოაცხადა, არ არის მორგებული არც ერთ კონკრეტულ კომპანიაზე და 3 თვე იმისათვის, რომ კონკრეტულმა კომპანიამ დადოს ინტელექტუალური სამუშაო და შესაბამისი პროექტი არის სრულიად საკმარისი. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ვაკის პარკის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. საუბარი იყო იმაზე, რომ თითქოს 3 თვე არ არის ის დრო, სადაც შესაძლებელია პროექტის განხორციელება, რაშიც ნამდვილად ვერ დავეთანხმებით. თუ რომელიმე კონკრეტულ კომპანიას ამის შესაძლებლობა არ აქვს და ამის უნარები არ გააჩნიათ, ეს მათი პრობლემაა. კიდევ ერთი უსაფუძვლო ბრალდება, რაც ოპონენტების მხრიდან გამოითქვა, ეხება ისევ კონკურსის პირობას, რომლის მიხედვით გამარჯვებულ კომპანიას უნდა ჰქონდეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე მუშაობის გამოცდილება. კიდევ ერთხელ გვინდა შევახსენოთ ოპონენტებს, რომ ვაკის პარკი არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება კომპანიები, ვისაც ამ მიმართულებით მუშაობის გამოცდილება გააჩნია. დიღმის ტყეპარკთან დაკავშირებით ვიცით, რომ მოლაპარაკებები კერძო მესაკუთრეებთან ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობს უკვე. ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, პოზიტიური გამოხმაურებაც მათი მხრიდან, რომ ისინი თანახმა არიან მონაცვლეობაზე და გამოსყიდვაზე, თუმცა არის რიგი შემთხვევები, როდესაც ჯერ კიდე მესაკუთრეები ამ ტერიტორიას აღიქვამენ როგორც სამშენებლოდ გასავითარებელ ტერიტორიად, მიუხედავად იმისა, რომ კანონმდებლობით ამ ტერიტორიას ადევს ლანდშაფტო სარეკრეაციო ტერიტორია და განსაკუთრებული სტატუსი აქვს მინიჭებული. მიუხედავად ამისა, მათ რატომღაც კიდევ აქვს იმედი, რომ ამ ტერიტორიას ზონა შეეცვლება და სამშენებლოდ განვითარდება. თბილისობამდე რჩება 10 დღე და შესაბამისად ეს იყო კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც დღეს მთავრობის ხდომაზე ისაუბრა კახიკალაძემ. დედაქალაქის მერის თქმით, რამდენიმე რაიონში 2 დღით დაშვებული იქნება გარევაჭრობა, თბილისობის დასრულების შემდეგ კი ის ისევ აიკრძალება. მადლობთ მარიამ სეთურიძე საუბრობდა თბილისის მერიიდან. საქართველოს პრემიერი ამერიკის შეერთებულ შტატებში ოფიციალურ ვიზიტს განაგრძობს. მამუკა ბახტაძე გაეროს გენერალური ასამბლეის 73 სესიის ფარგლებში მუშინ ევროკომისიის პრეზიდენტ ჟან-კლოდ იუნკერს და ავსტრიის ფედერალურ კანცლერს სებასტიან კურცს შეხვდა. საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანის თქმით, ჟან-კლოდ იუნკერმა პოზიტიური შეფასება მისცა საქართველოს მთავრობის სამშვიდობო ინიციატივას ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტისადმი ევროკავშირის მტკიცე მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დაადასტურა. ავსტრიის ფედერალურ კანცლერთან კი აუდიენციის მთავარი თემა საქართველოს ევროპულ ინტეგრაციისა და საქართველოს-ავსტრიის ორმხრივი ურთიერთობების გაძლიერებას შეეხებოდა.
ყველა ორმხრივ შეხვედრაზე ჩვენ გვაქვს საკმაოდ მაღალი შეფასება ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკურ პოლიტიკურ რეფორმებთან დაკავშირებით, ასევე იმ გეგმებთან დაკავშირებით, რომელიც მიმართულია სამშვიდობო ინიციატივებზე, ასევე საუბარია საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის თემებზე და განსაკუთრებით პოზიტიური შეფასებები აქვს ასოცირების ხელშეკრულების შესრულებას. საქართველოს მთავრობა ამერიკულ Grace Farms Foundation-თან თანამშრომლობას იწყებს შეთანხმება განზრახვის დოკუმენტზე შეერთებულ შტატებში შედგა. საქართველოს დელეგაციის წევრები ამბობენ, რომ ამ დოკუმენტით საქართველო გახდება პირველი ქვეყანა, რომელიც ბიზნესის და დასაქმების სფეროში მაღალი ეთიკური სტანდარტების დანერგვას დაიწყებს. ეს პროცესი გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების შესაბამისი აცხადებენ ხელისუფლების წევრები. ქართული მხარე ელოდება, რომ ახალი სტანდარტის დამკვიდრებით ქვეყანა უცხოელი ინვესტორებისთვის კიდევ უფრო მიმზიდველი გახდება. საქართველოს დემოკრატიული და ეკონომიკური ტრანსფორმაციის ბრწყინვალე მაგალითია ბიზნესში უმაღლესი ეთიკური სტანდარტების დანერგვისათვის ჩვენ გეგმავთ Grace Farms Foundation-თან ურთიერთგაგების მემორანდუმის გაფორმებას ოქტომბრის ბოლოს თბილისში. აღნიშნული გადაწყვეტილება თანხვედრაშია გაეროს მდგრადი განვითარების მიზნებთან და საქართველოს მთავრობის პოლიტიკასთან, რომლის მთავარი ღირებულება ადამიანი და მისი უფლებებია. მსოფლიოში უდიდეს პრობლემას წარმოადგენს არაეთიკური შრომის კომპონენტი. შესაბამისად, საქართველოს როდესაც ამ სტანდარტს მიაღწევს, პირველ რიგში კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვავს იმას, რომ პრიორიტეტია ადამიანის უფლება და მეორეს მხრივ, უდიდესი კომპანიები ყოველთვის ცდილობენ, რომ შევიდნენ ისეთ ქვეყანაში გახსნან საწარმოები, სადაც ასეთი ტიპის სტანდარტებია დაცული. და ბუნებრივია შესაბამისად ჩვენ ველოდებით, როდესაც ამ სტანდარტს დავხვეწავთ, უფრო მეტ ინვესტიციას. ჩვენი შეხვედრა იყო იმის განცხადება, რომ საქართველოს და Grace Farms-ის ფონდი განზრახვის დოკუმენტის მიხედვით ერთად იმუშავებენ იმისთვის, რომ საქართველო გახდეს პირველი ქვეყანა, ვინც დაიცავს ეთიკური და გამჭვირვალე მიწოდების პრინციპებს. ეს არაჩვეულებრივი განაცხადია როგორც მდგრადობის კუთხით, ასევე ბიზნესისთვის. მე და ჩემი კოლეგები ოქტომბრის ბოლოს პირველად ვესტუმრებით თქვენს შესანიშნავ ქვეყანას, რომ გავიგოთ უფრო მეტი და აღმოვაჩინოთ მათი სილამაზე. რაც შეეხება კონკრეტულ გეგმებს, ადგილზე გადავწყვეტ კიდევ რა კუთხით შეიძლება თანამშრომლობა. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა გაეროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში ლიბიელ კოლეგასთან მოამბე და ჰასიალასთან გამართა შეხვედრა. სანტუისენტის და თენადინების მინისტრთან კი ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. ლიბიელ კოლეგასთან შეხვედრაზე ორმხრივი ურთიერთობის პარალელურად ლიბიაში დაკავებული ქართველი მეზღვაურების საკითხი განიხილეს. სანტუისენტის და თენადინების მინისტრთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმით კი მინისტრებმა იმედი გამოთქვეს, რომ ქვეყნებს შორის ორმხრივი ურთიერთობები უფრო მეტად განვითარდება. შრომის უსაფრთხოების კუთხით ქვეყანაში არსებული მდგომარეობა ამ კუთხით საქართველოს უკვე განხორციელებული და სამომავლოდ არსებული გამოწვევების შრომითი კანონმდებლობის საერთაშორისო სტანდარტებთან დაახლოება. სწორედ ამ საკითხებზე მსჯელობენ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის, პროფკავშირების საერთაშორისო კონფედერაციის და საქართველოს პროფკავშირული გაერთიანების ორგანიზებით დაგეგმილ კონფერენციაზე. შეხვედრაზე ასევე შრომის საერთაშორისო სტანდარტებზე, შრომითი კანონმდებლობის აღსრულებასა და შესრულების კონტროლის საკითხებზე და რეგიონში ამ კუთხით არსებულ მდგომარეობაზე მსჯელობენ. კონფერენციას საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებიან და თავიანთი ქვეყნების მაგალითზე ერთმანეთს გამოცდილებას უსიარებენ. გვექნება მსჯელობა თუ რამდენად შეესაბამება საქართველოს კანონმდებლობა საერთაშორისო სტანდარტებს, რა იგეგმება საქართველოს კანონმდებლობაში ცვლილებები, იმიტომ რომ გარკვეული ცვლილებები უკვე დაწყებული არის არსებულ შრომის უსაფრთხოების კანონებში და აგრეთვე იგეგმება შრომის უფლებების თვალსაზრისით საქართველოს კანონის დაახლოება საერთაშორისო სტანდარტებთან და საუკეთესო პრაქტიკასთან. ჩვენი მოქალაქეების ინტერესია, რომ ადამიანი სამსახურში რომ იდის, მას ჰქონდეს გარანტია სახში მშვიდობით დაბრუნებასთან დაკავშირებით და ამ კუთხით პრობლემები მართლაც დიდია. შრომის ინსპექციას უნდა გაუფართოვდეს, ვთქვათ, არეალი მოქმედების სფეროსი, მას უნდა ჰქონდეს ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე შესვლის, ინსპექტირების უფლება. თბილისში საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის მდგრადი საბანკო ქსელის და საქართველოს ეროვნული ბანკის ინიციატივით მდგრადი დაფინანსების საკითხებზე პირველი სამუშაო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრას საქართველოს საფინანსო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დღევანდელი ღონისძიების ფარგლებში საერთაშორისო საფინანსო კორპორაციამ, რომელიც მსოფლიო ბანკის ჯგუფის წევრია, ხელი მოაწერა საქართველოს ეროვნულ ბანკთან თანამშრომლობის ხელშეკრულებას, რომელიც კერძო სექტორში გარემოს დაცვის, სოციალური და კორპორაციული მართვის მაღალი სტანდარტების დანერგვას შეუწყობს ხელს. სტანდარტები კი კომერციულ ბანკებსა და ეფექტიანობის ამაღლებაში, ასევე კონკურენტუნარიანობის დასა და ინვესტიციების მოზიდვაში დაეხმარება. ეს არის ის მიმართულება, რომელიც ძალიან ახალია საქართველოსთვის. საქართველო შეუერთდა
ჯგუფს, რომელიც ამ საკითხებზე მუშაობს საერთაშორისო საფინანსო კორპორაციაში. ეს არის მდგრადი ბანკების ჯგუფი. და ჩვენ ეხლა ნერგავთ და ვავითარებთ იმ პრინციპებს, რომელთა საშუალებითაც უნდა მოხდეს და გვინდა რომ მოხდეს დაფინანსება მომავალში. ჩვენ ხელს შეუწყობთ ეროვნულ ბანკს ახალი სტანდარტების ჩამოყალიბებაში. ამ ასპექტებზე ფოკუსირება სულ უფრო პოპულარული ხდება მთელ მსოფლიოში. მოხარულები ვართ, რომ დავეხმარებით ეროვნულ ბანკს ამ კოდების შემუშავებაში. ვიმედოვნებთ, რომ ეს სტანდარტები სხვა საფინანსო ინსტიტუტებშიც დაინერგება. ლურჯი მოცვის, მაყვლისა და ჟოლოს ინტენსიური ბაღების გაშენების მხარდასაჭერად სახელმწიფო პროექტში დანერგე მომავალი ცვლილებების შევიდა. ბაღების თანადაფინანსების კომპონენტს ახალი ქვეკომპონენტი, კენკროვანი კულტურები დაემატა. იმერეთის რეგიონში პროექტის მენეჯერი, იმერეთის რეგიონის გუბერნატორთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ფერმერებს შეხვდა და ახალი ქვეკომპონენტის დეტალები გააცნო. ქვეკომპონენტის ფარგლებში განსაზღვრულ რეგიონებში დაფინანსდება შესაძენი ენერგების ღირებულების 100%, როგორც ადგილობრივ ბაზარზე შეძენისას, ისე მათ იმპორტის შემთხვევაში. 100% დაფინანსდება წვეთოვანი სარწყავი სისტემების ღირებულებაც. საჭიროების შემთხვევაში დაფინანსდება ბაღის გაშენებისთვის საჭირო მასალების ღირებულების 100%-იც. და რა ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ამერიკა უკრაინის აღსარებლობის თავისუფლებას მტკიცედ უჭერს მხარს ამის შესახებ საუბარია პრეს-რელიზში, რომელსაც ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალური წარმომადგენელი ჰიზერ ნაუერტი ავრცელებს. მათ შორის ცალკეული ჯგუფების წარმომადგენელთა თავისუფლებას დაარეგულიროს მათი რელიგია საკუთარი რწმენის მიხედვით და მისდებდნენ საკუთარ აღსარებლობას სახელმწიფოს მხრიდან ჩარევის გარეშე, კითხულობ განცხადებაში. ამერიკა პატივსცემს უკრაინის მართლმადიდებელი რელიგიური ლიდერების და მიმდევრების მისწრაფებას ავტოკეფალიისკენ მათი რწმენის შესაბამისად. ჩვენ პატივსცემთ მსოფლიო პატრიარქს, როგორც რელიგიური ტოლერანტობისა და კონფესიათა შორის დიალოგის ხმას. ამერიკა ინარჩუნებს ურყევ მხარდაჭერას უკრაინის და მისი ტერიტორიული მთლიანობის მიმართ რუსეთის წინაშე აღმოსავლეთ უკრაინასა და ყირიმის ოკუპაციის პირობებში. ჩვენ ასევე მხარს უჭერთ უკრაინას, რამდენადაც ის თავად განსაზღვრავს საკუთარ გზას და იღებს გადაწყვეტილებებს, რომელიც თავისუფალია გარეთ ჩარევებისგან, კითხულობთ განცხადებაში. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ირანის პრეზიდენტ შეხვდა ტერეზა მეისა და ჰასან როუჰანის მოლაპარაკებები გაეროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში გაემართა. ბრიტანული მედიის ცნობით შეხვედრაზე მე ირანში დაკავებული ჰუმანიტარული ორგანიზაციის ბრიტანელი თანამშრომლის გათავისუფლების საკითხი დააყენა, თუმცა მოლაპარაკებების მთავარი თემა მაინც ამერიკის მიერ ირანისთვის ხელახლა დაწესებული სანქციები იყო. ევროკავშირი ცდილობს შეინარჩუნოს 2015 წელს გაფორმებული ეგრეთ წოდებული ბირთვული შეთანხმება. ანალოგიური პოზიცია აქვს ბრიტანეთსაც. აღსანიშნავია, რომ ტერეზა მეი როუჰანისთან შეხვედრა იმ ფონზე მას შემდეგ შედგა, როდესაც დონალდ ტრამპმა ირანის ლიდერთან მოლაპარაკებებზე უარი თქვა. ამერიკა ირანის წინააღმდეგ სანქციებს აგრესიულად და მტკიცედ განახორციელებს. ამის შესახებ ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ამერიკის მრჩეველმა განაცხადა. ჯონ ბოლტონის თქმით, თუ ირანის მკვლელი რეჟიმის სიცრუეს განაგრძობს და პოლიტიკურ კურსს არ შეცვლის, მნიშვნელოვანი შედეგების წინაშე აღმოჩნდება. დონალდ ტრამპის მრჩევლის განცხადებით, ბანკებმა და საბანკო ინფორმაციის გაცვლის სისტემებმა ირანთან ურთიერთობას ყურადღება უნდა მიექციონ და საკუთარ თავს კითხვა დაუსვან, სურს თუ არა ასეთი რისკი. ამერიკა ირანის წინააღმდეგ სანქციების მეორე ეტაპის ამოქმედებას ნოემბერში გეკმავს. ამერიკის სახაზინო დეპარტამენტმა ვენესუელის პრეზიდენტს ნიკოლას მადუროს მეუღლეს და უახლოეს გარემოცვიდან კიდევ 5 პირს სანქციები დაუწეს. ამ მიზეზი ვენესუელის დემოკრატიის განადგურება და ქვეყნის სიმდიდრის გაფლანგვა. ეგრეთ წოდებულ შავ ზიაში ასევე მოხვდნენ ქვეყნის ვიცე-პრეზიდენტი და თავდაცვის მინისტრი. სანქციების შეხვა ასევე 3 იურიდიულ პირს. ვაშინგტონის ქმედებას უკვე გამოეხმაურა პრეზიდენტი ნიკოლას მადურო და ამერიკელები სიმართლისთვის მკაცრად გააკრიტიკა. მისი თქმით, ვაშინგტონმა თავდასხმა მის ნაცვლად მის მეუღლეზე განახორციელა. მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის სამხედრო გზით გადაწყვეტის ნებისმიერი მცდელობა წარმოადგენს პირდაპირ საფრთხეს რეგიონის უსაფრთხოებისთვის. ამის შესახებ გაეროს გენერალური ასამბლეის 73 სესიაზე სიტყვით გამოსვლისას სომხეთის პრემიერმა განაცხადა. ეს პაჟინიანის პირველი გამოსვლა იყო გაეროს გენერალური ასამბლეის სესიაზე. მისი თქმით, მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის მშვიდობიანი დარეგულირება სომხეთის საგარეო პოლიტიკის დღის წესრიგის პრიორიტეტია. მან აზერბაიჯანს არაღიარებულ მთიან ყარაბაღთან მოლაპარაკებების დაწყებისკენ მოუწოდა. პაჟინიანი ასევე აცხადებს, რომ სომხეთი მზად არის თანაბრადი თანამშრომლოს ყველა პარტნიორთან რეგიონულ და გლობალურ დონეზე.
ყირგიზეთის და რუსეთის შეერაღებულმა ძალებმა ერთობლივი ანტიტერორისტული წვრთნები დაიწყეს სამხედრო სწავლება ყირგიზეთში, ისგის ყულის რეგიონში იმართება. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, წვრთნებში მონაწილეობას 2000 ჯარისკაცი, ასევე 400 ერთეული სამხედრო ტექნიკა და თვითმფრინავი იღებს. ყირგიზეთში ჩასვლას გეგმავს რუსეთის პრეზიდენტიც, რომელიც დამოუკიდებელ სახელმწიფო და თანამეგობრობის სამით დაესწრება. სააგენტო როიტერის წერს, რომ ყირგიზეთზე ავღანეთიდან მიმავალი ნარკოტიკების ტრაფიკინგის ხაზი გადის და ქვეყანაში ისლამისტის სამხედროების აქტივობაც შესამჩნევია. ბაქოში მიმდინარე მსოფლიოს ჩემპიონატზე მედლისკენ წარმატებულ სვლას განაგრძობს მძიმეწონოსანი გურამ თუშიშვილი, ქართველი ძიუდოისტი ნახევარფინალში ასპარეზებს. პირველ ორ თაბძოლაში გურამმა დანიელი ნადია იულად დაამარცხა. მეორე ეტაპზე თუშიშვილი უკრაინელ იაკიმ ხამოს შეხვდა და იპონის ძლია. მეოთხე ფინალში კი გურამის მეტოქე გამოცდილი ჰოლანდიელი ძიუდოისტი როი მაიერი იყო. თუშიშვილმა დაძაბულ ბრძოლაში ძალიან საჯობის პირობებში მაინც დაამარცხა ჰოლანდიელი და მედლისტის ბრძოლას განაგრძობს. ფინალური ბლოკი თბილისის დროით ზუსტად 16 საათზე დაიწყება. No doubt at all in my mind. ბათუმში მიმდინარე საჭადრაკო ოლიმპიადაზე მეორე ტურის პარტიები ჩატარდა. საქართველოს ვაჟთა მესამე გუნდი მსოფლიოს უძლიერესი ნაკრების ამერიკის შეერთებული შტატების გუნდთან დამარცხა. საქართველოს ქალმოჭადრაკეთა მესამე გუნდმა მესამე დაფაზე გერმანიის გუნდთან ყაიმით 2-2 ითამაშა. ქალმოჭადრაკეთა ეროვნულმა გუნდმა კი ნორვეგიის ნაკრებს მშრალი ანგარიშით 4-0 ძლია, ხოლო ვაჟთა ძირითადმა გუნდმა ნორვეგიის ნაკრებთან ყაიმით 2-2 ითამაშა. საქართველოს ქალთა მეორე გუნდმა შვედეთის ნაკრებს მოუგო. ვაჟთა მეორე გუნდმა კი დანიას სძლია. ეროვნულ მუზეუმში გაიმართა ვორქშოპი ახალი ტექნოლოგიები კულტურული მემკვიდრეობის დაცვისა და პოპულარიზაციისთვის. ღონისძიების ფარგლებში ცნობილმა იტალიელმა მეცნიერებმა ქართველებს ახალი ტექნოლოგიების შესაძლებლობებზე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის და პოპულარიზაციის საქმეში საკუთარი გამოცდილება გაუზიარეს. ვორქშოპის თემა მერციული გამოფენები და თხრობის ხელოვნება, საზოგადოების ჩართვა და წარსულის ახალი სიცოცხლის მინიჭება. ვორქშოპი მეცნიერების და ინოვაციების საერთაშორისო ფესტივალზე იტალიის მეცნიერების დღის ფარგლებში ჩატარდა. დღეს ჩვენ მიერ ორგანიზებულია ეს სემინარი, რომელიც ეძღვნება ახალ ტექნოლოგიებს კულტურული მემკვიდრეობის წარმოჩინების სფეროში. ეს ახალი ტექნოლოგიები მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მოიზიდონ მნახველი და იმავდროულად გაახალგაზრდაონ მნახველთა ასაკი. ასევე ეს ხელს შეუწყობს კვლევას ახალი ტექნოლოგიების საშუალებით. ეს არის ინოვაციების შეხვედრა კულტურულ მემკვიდრეობასთან და ეს არის ის მიმართულება, რომელიც ახლა ვითარდება ჩვენს ორ ინსტიტუციას შორის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ეროვნულ მუზეუმს შორის. ცხადის ისტორიული ძეგლების განსაკუთრებული დაცვის კუთხით აღებული ვალდებულებების შესაბამისად სახელმწიფო ოფიციალური უწყებები გადაუდებელ ვითარებაში ძეგლების დაცვის უზრუნველსაყოფად ახალ ეტაპზე გადადიან. იუნესკოს შემოთავაზების საფუძველზე თავდაცვის სამინისტროსა და იუნესკოს სამდივნოს თანამშრომლობით მომდევნო ქართველი სამხედრო ტრენერებისთვის მცხეთაში საწვრთნელი კურსი ტარდება. ამასთან ერთად გაძლიერებული დაცვის ქვეშ მყოფი ძეგლებისთვის სპეციალური განმასხვავებელი სვეტიცხოველზე ჯვრისა და სამთავროს მონასტრებზე საინფორმაციო მანიშნებლებიც იქნება გაყენებული. ეს არის 1954 წელს შემუშავებული მსოფლიოს მიერ ჰააგის კონვენცია, რომელიც გულისხმობს საომარი მოქმედებების დროს ძეგლების დაცვას და ასე ვთქვათ, შემდგომ უზრუნველყოფას, რომ პრობლემები არ შეექმნას ძეგლებს. ამ კონვენციის ყველა ხელმომწერი მხარე ვალდებული არის დაიცვას ის მთავარი მოთხოვნები, რაც საერთაშორისო სტანდარტებით არის. მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის ასტრონომიის კლასსა და პლანეტარიუმს ორი ახალი ტელესკოპი გადაეცა. ტელესკოპზე განთავსებულია ამერიკელი და ევროპელი მეცნიერების და ასტრონავტების უნიკალური ავტოგრაფები. საჩუქარი ერთგვარი კომპლექტია ინტელექტუალური მასალების თანხლებით, რომელიც მოსწავლეებს მეცნიერების ამ დარგის შესწავლაში დაეხმარება. ტელესკოპები და დამხმარე მასალები საქართველოში ფონდ ევროარტის ხელმძღვანელმა დალი უბილავა დე გრაფმა ჩამოიტანა. უნიკალური ხელმოწერები სწორედ მან შეაგროვა. ამ ტელესკოპებისთვის მოიცალეს ძალიან ცნობილმა კოსმოსურმა პერსონალიებმა, კოსმონავტებმა, NASA-ს და ESA-ს ასტრონავტებმა და თავიანთი ავტოგრაფები დატოვეს საუკეთესო სურვილებთან ერთად სპეციალურად ქართველი ბავშვებისთვის. მინდა წარმატება ვუსურვო მათ. ძალიან დიდი წარმატება მომავალი კოსმოსური მეცნიერებების და კოსმოსური კვლევების საქმეში. ნებისმიერი ასაკის ადამიანს, იქნება ეს ბავშვი, მოზარდი, ახალგაზრდა, შეუძლია რომ არამხოლოდ კურსი აიღოს ასტრონომიაში, არამედ ერთჯერადი ვიზიტითაც კი შეეძლებათ რომ მობრძანდნენ და დაათვალიერონ და ერთჯერადი ლექცია მოისმინონ ასტრონომიის შესახებ.
და გამოშვების ბოლოს ნაშვიდღების ანონსს გავეცნოთ. ეთერში გვერდება მარიამ გიორგობიანი. მარიამ, მოგესალმებით. მოგესალმები მარიამ, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. რა თემებზე გაამახვილებს დღეს გადაცემა ყურადღებას? ტრადიციულად განვიხილავთ მსოფლიოში მომხდარ სიახლეებს, კულტურის სიახლეებს, რაც შეეხება თემებს, ვისაუბრებთ საქორწინო კონტრაქტზე, სტუმრად გვეყოლება იურისტი, ვისაუბრებთ ასევე ოჯახის ინსტიტუტზე, ბიუჯეტის მართვაზე და კომპრომისების ხელოვნებაზე ოჯახში. მე მგონი ძალიან საინტერესო გადაცემა გველოდება წინ, ამიტომ გვიყურეთ აუცილებლად. ნამდვილად საინტერესო იქნება, ასე რომ მაყურებელს მოუწოდებ არ გადათოს და დაელოდოს გადაცემას ნაშუადღებს. მე 15 საათამდე გემშვიდობებით, დროებით.